მოგესალმებით, დიაჯიზე. თურმე განსაკუთრებული მნიშვნელობა ქონია გარემოცვას იმ დღეებში, როცა ამასთან შეგუება გიწევს. რამდენად არიან ადამიანები შენთან ერთად, განაცხადა ტელეწამყვანმა ნიკოლოზ წულუკიძემშვილის ტრაგედიის გახსენებისას. ტელეწამყვანმა იმედის დღის ეთერში მსახიობ თამარ სხირტლაძის წარდგენისას გაიხსენა ის ტრაგიკული დღე, როდესაც მისი მცირეწლოვანი შვილი დაიღუპა. ქალბატონი თამარი ჩვენი სტუმარი უნდა ყოფილიყო დაახლოებით ერთი თვის წინ, როდესაც იყო მისი დაბადების დღე, 2 მაისს. 3 მაისს იმ დღეს, როდესაც ეს ამბავი შემემთხვა, მე ვიყავი ქალბატონი თამარის დაბადების დღეზე. როცა ვისხედით რესტორანში, თამარმა მკითხა, რაზე უნდა ვილაპარაკოთო. ერთხელ ჰქონდა ჩემთვის ასეთი რამ ნათქვამი, როდესაც ექიმი გამოვიდა და მითხრა, თქვენი შვილი გარდაიცვალა, გავედი საავადმყოფოს დერეფაში და დავიწყე სარკის მოძებნა, რათა დამემახსოვრებინა ჩემი სახე, თეატრსა და კინოში თუ დამჭირდებოდა. ეს სახე დამახსოვრებული ყოფილიყო. ამის გამოხართ ბევრისთვის მაგალითი. იმისთვის, რომ ახლა 93 წლის თამარა სხირტლაძე ისევ დადის რეპეტიციებზე და ისევ არის მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება ადამიანმა დაისყო ცხოვრება თავიდან ბევრჯერ და შენი დარდი არ მოახვიო არავის თავს, განაცხადა ნიკოლოზ წულუკიძემ. შეგახსენებთ, რომ ნიკოლოზ წულუკიძის შვილი 3 მაისს მაღალი სართულიდან გადავარდნის შედეგად ტრაგიკულად დაიღუპა. დღეს ვრესიყვა მომავალ ვიდეომდე და ალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი.